ძივა არ ჩდებით, იძახი. არ დღეში ფოს მოვიდა გეუნები 20 დღე იყოს ჯანდაბას მან. ბა 25-ში ფული იქნება, თან გიკონკრეტებ გეუნები. 25-ში კი არ იქნება ფული. 24-ში შენ უკვე ფული გეკნება მეთქი ძმაო. 25-ში ჩამოხვალ მეთქი დილიდანვე და ფულს მოგვაწვდი მეთქი თო. გეუნებით ესე მაგი ბოლო დღისთვის ნუ დაიტოვებ ნუ რაფერს მეთქი ძმაო. იჩალი ჩემ მეთქი ძმაო. იძახი ბაზარი არ არის. ეხა მოვიდა 25-ი. 25-ის ფული არ აქვს. ეხა მოგინდა ქურდების მოწყობა, ეხა მოგინდა კაიბიჭების მოწყობა. შენი ბინა აქამდე რატო არ დაალომბასე? სახადოს ბოლო დღეს. ბიჭო, გაგამფრთხილება შენ არ დაელოდო ბოლო დღეს მეთქი? ბიჭო, გაგამფრთხილე ბოლო დღეს არ დაელოდო. ბიჭო, ყავშულებს ვიცავ თავი უნდა დამებრიდე. მომისმინე ერთი წამი კაცო, თავი უნდა დაგებრიდე. მომისმინე. შენ სანამ თავს დაიბრიდავ, ჩემი ბიჭო, აქვა დაგბრიდავ. მე ფული მინდა, ბრატ. მე ფული უნდა ვანახო, კახა, გამიგე. შენ მე რა გამიკეთე ასე ყარწაერთო? მე შენი გულის კურდები რატო უნდა მეულებოდნენ? კურდები მე ფხოველ მეთქი, ბრატ. ხუთი შენ თლიანი ფული არ გეჭირება ხელში და შენ ფულს არ მოიტან. იგი ეს ფელმა რუსთავმა ვინ შენ არ გესროლოს? დაკავებულებმა გასული წლის ნოემბერში მოქალაქეს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. შემდეგ კი ევროპაში მყოფი ერთ-ერთი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის სახელით ქურდული სამყაროს სასარგებლოდ მისი და მისი ოჯახის წევრების სიცოცხლის ფოსმობის მუქარით 25000 დოლარის გადახდა მოსთხოვეს. ბრალდებულები სისტემატიურად უკავშირდებოდნენ აღნიშნულ მოქალაქეს და სიცოცხლის მოსპობის მუქარით ფულის დროულად მიტანას თხოვდნენ. მათ მიერ მოთხოვნილ თანხას ელოდებოდა აღნიშნული ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი, რომლის მეშვეობით ფულის ნაწილი ეგრეთ წოდებულ ქურდულ საერთოში უნდა შესულიყო. გამოძიებო ჯგუფურად ჩადენილი დიდი ოდენობით ქონების გამოძალვის ფაქტზე მიმდინარეობს.